საავტომობილო გზებზე დითოლობის გამო დაწესებული შეზღუდვები შემცირდა. ინფორმაციას ამის შესახებ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ავრცელებს. უწყებაში აცხადებენ, რომ შესაბამისი სამსახურების მიერ ჩატარებული გაწმენდითი სამუშაოების შედეგად ქვეყნის მასშტაბით ყველა ძირითადი გზა განვლადია. საერთაშორისო და შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საავტომობილო გზებზე დითოლობის გამო დაწესებული შეზღუდვები კი მინიმუმამდეა დაყვანილი. საავტომობილო გზებზე არსებულ ვითარებას პირადად გაეცნო ინფრასტრუქტურის მინისტრი ნოდარ ჯავახიშვილი. თოვლის შედეგად გზებზე შექმნილ პრობლემებს გამოეხმაურა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი გიორგი ღვინიაშვილი. მისი თქმით, მიუხედავად ბიუჯეტიდან ყოველწლიურად მსგავსი შემთხვევებისათვის გამოყოფილი თანხისა, რეგიონებში, სადაც თოვლი მოვიდა, მეხუთე დღეა გზები არ გაწმენდილა. როგორც წესი, ყოველწლიურად სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოიყოფა საკმაოდ სოლიდური თანხები ზამთარში გზების მოვლა-პატრონობისთვის, მაგრამ როგორც ხედავთ, მეხუთე დღეა უკვე საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში, სადაც კი თოვლი მოვიდა, გზები არ გაწმენდილა. იმიტომ რომ როგორც წესი, თანხები მიდის ჩინოვნიკების ჯიბეებში და არიან იმის იმედად, რომ მოდესღაც დათფება და თოვლი თავისით დადნება. ამას ყველაფერს მოყვა არაერთი ავტოსაგზაო შემთხვევა, არაერთი მოქალაქე დარჩა სიცივეში და ყინვაში. უამიტომაა საქართველოს რამდენიმე რეგიონში პრობლემები შექმნა. უხვი ნალექის გამო სამეგრელოში საცხოვრებელი სახლები ჩამოინგრა. არავინ დაშავებულა, თუმცა რამდენიმე ოჯახი ღია ცის ქვეშ დარჩა. პრობლემებია ელექტროენერგიით მომარაგების კუთხითაც. თოვლი მოვიდა ძლიერი, წვიმა იმას დაემატა და საღამო 6 საათი იყო, რაღაც ხმაური გავიგეთ და ჩაინგრა ყველაფერი. საერთოდ არც ადარაგვას წასასვლელი ბავშვიანად გარეთ ვარ დარჩენილი. ჩვენ შევისავლით, ზარალს დავითვლით, პირველად დახმარება ჩვენ შეგვიძლია 1000 ლარის ფარგლებში, ეს პირველადია, მაგრამ ეს არის სტიქიის იმას მთლიანად მივაწოდებთ ცენტრალურ ხელისუფლებას და ისინი მზადარია, რომ იმ შემთხვევაში ყველა ის პრობლემა ფინანსური იქნება, თუ სხვანაირი დაეხმარებია. დითოლობის გამო იმერეთში ჩახარგილი გზები უკვე გაწმენდილია. მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა ტექნიკა ქუთაისში. ამ დროისათვის მოსახლეობის ნაწილს შეზღუდვით მიეწოდება ელექტროენერგია. ყველა ქუჩა არის გაწმენდილი, ძირითადი ქუჩები, არც ერთი მარშრუტი, ანუ იქნება ეს M2-ით M3 კატეგორიას პრობლემა არ იქნება გადაადგილებაში. რა თქმა უნდა, არის ადგილები, სადაც შედარებით ინტენსივობა გადაადგილების უფრო მცირეა, თუმცა დაკეტილი ქუჩა არა გვაქვს. და არანაირ არცერთ საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტის ფუნქციონირებას პრობლემა არ შექმნა. მიმდინარეობს გაწმენდის სამუშაოები ყველა სოფლებში და გზებზე, ესე შეიძლება ითქვას და ნორმალურია სიტუაცია ყველგან. სამწუხაროდ ელექტროენერგია არა გვაქვს რამდენიმე მუნიციპალიტეტში და მიმდინარეობს მუშაობა ენერგოპროჯორჯიასთან, რომ აღწევს იქერათ ელექტროენერგიის მიწოდებას. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, საქართველოს მასშტაბით 111 საყრდენი პუნქტი ფუნქციონირებს, სადაც მობილიზებულია შესაბამისი თოვლწმენდითი ტექნიკა, ადამიანური რესურსები და ტექნიკური მარილის მარაგი. საყრდენი პუნქტები და ზამთრის მოვლაშენახვის მწარმოებელი კომპანიები 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ. სამართალდამცველთა რეფორმირების ცენტრის ხელმძღვანელმა ზვიად კუპრავამ გამომძიებელს პოლიტპატიმართა სიების შესახებ ჩვენება მისცა. კუპრავა პროკურატურისაგან ითხოვს გამოიძიონ, რა კრიტერიუმებით შეარჩიეს მანანა კობახიძემ, ეკა ბესელიამ, მერაბ ტურავამ, ნინო გვენეტაძემ და კომისიის სხვა წევრებმა პატიმრები, რომლებმაც პოლიტპატიმრის სტატუსით დატოვეს ციხე. კუპრავას განცხადებით, სიაში ისეთი პატიმრები მოხვდნენ, რომლებიც სხვადასხვა მძიმე დანაშაულებში არიან ბრალდებული და მათ პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა არ მიუღიათ. კითხვები ეხებოდა ცხადია პოლიტპატიმრების სიას, თვითონ პოლიტპატიმრებს, თუ რომელი პოლიტპატიმრები არის გამოსული ციხიდან ისე, რომ ისინი ვერ აკმაყოფილებდნენ და არ აკმაყოფილებდნენ პოლიტპატიმრის სტატუსს. არის გადაცდომები კი არა, დანაშაული კომისიის მხრიდან, როდესაც ადამიანები, მსჯავრდადებული ადამიანები, რომლებსაც ათეულობით, ზოგს 10, 15, 17 წელი, რომლებსაც აქვთ დარჩენილი მოსახდელი სასჯელის ვადა და გამოდის ციხიდან მხოლოდ იმიტომ, რომ კომისიის წევრებმა ასე გადაწყვიტა და ეს იმ პირობებში, როდესაც ეს პიროვნებები ვერანაირად ვერ აკმაყოფილებენ იმ სტანდარტებს, რომელი სტანდარტებიც აქვს დადგენილი ევროპარლამენტის პოლიტპატიმრებთან მიმართებაში. კუპრავამ პროკურატურას ოფიციალური სარჩელით 18 დეკემბერს მიმართა და სწორედ ამ საჩივრის საფუძველზე დაიბარეს დაკითხვაზე. ამ დრომდე უცნობია კუპრავას ჩვენების საფუძველზე უკვე აღძრა თუ არა საქმე. ტაბულა პრესამსახურს დაუკავშირდა, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიუღია.
კახეთში სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპული პოლიციელები მაია ჯავახიშვილი და გელა ლამაზოშვილი საპატიო ყარაულის თანხლებით დაკრძალეს. დაკრძალვას პრემიერ-მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი, მთავრობის სხვა წევრები და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ესწრებოდნენ. 30 დეკემბერს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის კახეთის მთავარი სამმართველოს ეზოში სამართალდამღვევათა აღრიცხვისა და ანალიზის გაყოფილების თანამშრომელს მაია ჯავახიშვილს და პოლიციის კაპიტანს გელა ლამაზოშვილს სანადირო თოფიდან ესროლეს. ორივე პოლიციელი მიყენებული ჭრილობების შედეგად გარდაიცვალა. პოლიციელებზე თავდასხმაში ბრალდებული კახეთის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ცხელ კვალზე დააკავეს. არასაპარლამენტო ოპოზიცია პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას ითხოვს. მათი განცხადებით გიორგი კვირიკაშვილთან სასაუბრო მთავარი თემები სასამართლო სისტემაში არსებული პრობლემები, საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებები და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმირება უნდა იყოს. არასაპარლამენტო პარტიები მიიჩნევენ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ეს შემადგენლობა უნდა დაიშალოს და თავიდან მოხდეს მისი ფორმირება. ჩვენი წინადადება იქნება გიორგი კვირიკაშვილთან, რომ დაიშალოს იუსტიციის საბჭოს არსებული შემადგენლობა, სადაც არიან, ნუ გუშინ უყურებდე, ჯერ ასახეები აქვს თან ევაგოცირიძეს და კიდე დაარჩენები, ვინც აკეთებენ ამ განცხადებებს, ყველაზე უფრო დისკრედიტირებული, ყველაზე უფრო სახელგატეხილი ადამიანები არიან ამ იუსტიციის საბჭოში თავმოყრილი და ჩვენი ამოცანა არის, რომ დაიშალოს და ამას შევთავაზებთ გიორგი კვირიკაშვილს. ეს ხალხი არის გასაყრელი იქიდან და სასამართლო სისტემიდანაც ის ადამიანები, რომლებიც პირდაპირ სუსის დავალებით წერენ და სუსის დეპეშების საფუძველზე წერენ სასამართლო გადაწყვეტილებებს, ის ხალხი არის გასაყრელი, რა თქმა უნდა, და ამას ყველაფერს უნდა მიეცეს სწორი სამართლებრივი ფორმა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემადგენლობასთან დაკავშირებით კითხვები აქვს საპარლამენტო ოპოზიციასაც. უმრავლესობა კი რადიკალური ცვლილებების მიზეს ვერ ხედავს. ხელისუფლება ივანიშვილი ხელისუფლებამ გაეშვა სასამართლო სისტემას და აღარ უნდა ჩაერიოს ამ სასამართლოში და რეალურად ის კანონებიც, რომელიც მიღებული იყო, რომელიც იყო ინიცირებული იუსტიციის მინისტრის მხრიდან, ეს ემსახურებდა იმას, რომ მოხდეს გაძლიერდეს ქართული ოცნების გავლენა. ეს კანონები უნდა შეიცვალოს, რაც თავად სამართლებრივი, თუმცა მთავარი აქ არის ის ნება, რომელიც გააჩნია არაფორმალურ მმართველს და საქართველოს ხელისუფლება, რომ მეტი კონტროლი, მეტი ზემოქმედება სასამართლოს. ასეთ ვითარებაში სასამართლო ვერ განვითარდება და იმიტომ არის, რომ ენა სისტემა ჩამოშლილია. დანიშნა ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება წავიდა სასამართლოს დამორჩილების გზით. მურუსიძე არის ნიშანი იმისა, რომ მოსამართლებს ნებისმიერი პოლიტიკური დაკვეთის შესრულება შეუძლია. ჩვენ პეტიციით მიმართეთ უმრავლესობას იუსტიციის საბჭოს იმ წევრების დათხოვნის შესახებ, რომელიც აირჩიეს სწორედ ქართული ოცნების უმრავლესობამ და დღემდე არც ერთი მათგანი ამ პეტიციას არ შეერთებულა. ჩვენ არ წავედით ამ რევოლუციურ ნაბიჯებს. აი ამ ძიმე ვითარებაში რა როგორ უნდა მოხერხდეს ეს მსჯელობის საგანია. თუმცა რეფორმირება უნდა გაგრძელდეს, ეს ფაქტია. ამ შემთხვევამ, ამ სიმბოლურმა შემთხვევამ აშკარა და მკაფიო გახადა ის, რომ ეს რეფორმირება უნდა გაგრძელდეს. ფულია ეს მდგომარეობა და მოდით რთული, მაგრამ ეფექტური გადაწყვეტილებები ვეძებოთ და არა ზედაპირული, რომელიც მეორე დღეს უარეს შედეგებს მოგვეტანს. უცნობია, შეხვდება თუ არა არასაპარლამენტო ოპოზიციას საქართველოს პრემიერ-მინისტრი. პარტიებს გიორგი კვირიკაშვილისაგან პასუხი ჯერ არ მიუღიათ. საფეხბურთო სკოლა ოლიმპის სტადიონის ნგრევა დაიწყო. ტერიტორიაზე საცხოვრებელი კორპუსის აშენება იგეგმება. ამ ეტაპზე უცნობია, სად გააგრძელებს ვარჯიშს 350-მდე ბავშვი. არსებული ინფორმაციით მოლაპარაკებები ალტერნატიული ფართის გამოყენებაზე მიმდინარეობდა, თუმცა შეთანხმება ამ დრომდე მიღწეული არ არის. ჩვენ აქ დაწყობთ, ეს სადღაც 7 ხდებოდა რა, დილის 7 საათი, რომ დამირეკა, რომ უკვე შემოვიდნენ ამ დროდა, ეგეთი რაღაც ხდებაო რა. თქვენ გაგახედავთ რაც ხდება. იმედზე ვიყავი ამ თავრობის რაღაცა მერიას გუშინაც თხოვნით იმით და მე ესეთი რამეს არ ველოდებოდი. ციტყვები არ ყოფნის რა. ყველა ჩაერია მოლაპარაკების მაგიდაზე დაუჯექით. მიდიოდა მათთვის ალტერნატიული ფარტის შეთავაზებას და ყველანაირი პირობებზეც მივდიოდით, ყველა მთელი ქვეყანა, მთელი საქართველო ფაქტიურად, მაგრამ მაინც თავისი გაიტანეს, ხო ხედავ დილას 6 საათზე შემოვარდნენ. დაცვას გამოიძახეს და ანგრევენ ამ საფეხბურთო ოაზის. საფეხბურთო სკოლის თუ იმპირების, ვინც ამის ჩემულობენ ამაბავს, საკუთრება არაზუს არ ყოფილა. ეს იყო სუ სახელმწიფო საკუთრება თავიდანვე. შემდეგ სახელმწიფომ გაყიდა აუქციონიზი, შეიძინა კერძო პირი და კერძო პირი დანაგვა ჩვენ შენაძენი 2007-ში. ნებისმიერი პირობის განხილვა შეიძლება, მაგრამ არა ულტიმატუმად, იმიტომ რომ აქ ინვესტიციაა ჩადებული.
თბილისის მერი აცხადებს, რომ ტერიტორია ყოფილი ხელისუფლების დროს გასხვის და კერძო მესაკუთრეს და განაშენიანების გეგმას ხელს აწერს თბილისის მერის ყოფილი მოადგილე ირაკლი აბესაძე. დავით ნარმანიასო ინფორმაციით, საფეხბურთო სკოლა ოლიმპისათვის ალტერნატიული ფართი გამოიძებნება. სკოლის დემონტაჟთან დაკავშირებით მერიაში სპეციალური შეხვედრა გაიმართა, რომელსაც სპორტის მინისტრი და ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ესწრებოდნენ. თარიღდება 31 მარტით 2014 წელი, როცა მაშინდელმა მერის მოადგილემ ირაკლი აბესაძემ მისცა თანხმობა აღნიშნული ტერიტორიის განაშენიანების გეგმის შეთანხმებასთან დაკავშირებით. ასე რომ ეს არის, თქვათ, სწორედ მათ პერიოდში დაწყებული და შესაბამისად ინვესტორი, რომელიც ახლა იქ შესაბამისად, თქვათ, სამშენებლო საქმიანობას აწარმოებს, არის კეთილსინდისიერი ინვესტორი, თუმცა ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ უახლოესი ერთი თვის განმავლობაში, იანვრის ბოლომდე, მოუძებნოთ ალტერნატიული ტერიტორია. ახოს ადგილი, სადაც ეს ბავშვები განაგზობენ ვარჯის, რომ არ ჩავარდეს ეს საწნელო მუშაობა. მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამაში კიდევ ერთხელ გვინდა მადლობა გადავუხადოთ თბილისის მერიას, რომლებიც მონახავენ მიმდებარე ტერიტორიაზე ადგილს, სადაც ჩვენი მხარდაჭერით, ჩვენი ჩართულობით შევქმნით, ანუ ახალ მოედანს. სპორტის სამინისტროს, მერიის და ფედერაციის ინიციატივით მიმართავთ ქალაქის საკრებულოს ინიციატივით, რომ სპორტული ობიექტები იყოს დაცული. როგორც ძველი ობიექტები, რომ თავდროზე აღაცემული და აუცილებლად იურიდიული საშუალება უნდა მოძლოთ ისე, რომ კერძო საკუთრება არ დაირღვეს, ასევე შემდგომში ყველა სპორტული ობიექტი იქნება დაცული. სკოლის ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები. ნიკა მელიას თქმით, დედაქალაქის მერს შეეძლო გაეუქმებინა 2014 წელს გაცემული ნებართვა. დათო ნარმანი არის უნამუსო ადამიანი, რომელიც უნამუსოდ იტყვილება. ის, რომ წინა ხელისუფლებამ გასცა გერგე, არ ნიშნავს იმას, რომ შენ უნდა დაანგრიო ბავშვებს, დაუნგრიო სტადიონი და დილით მეორეჯერ მალულოდ არაკაცურად შემოიყვანო ბულდოზერები და გადაუვარო თავზე ბავშვებსაც. აქ დაიწყება მუდმივი აქციები, დაწესდება მორიგეობა და გადაიზრდება ეს სამოქალაქო პროტესტი და ვერანაირი კორპუსი აქ ვერ აშენდება. ცნობილია, რომ საფეხბურთო სკოლა ოლიმპის ხელმძღვანელობა სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავს. მათივე თქმით, დემონტაჟის დროს ხელოვნური საფარი და სპორტული ინვენტარი დაზიანდა. თურქეთის დროშის ქვეშ მცურავმა გემმა ფოთის ნავსადგურში ნავთო პროდუქტები ჩაღვარა. ზღვის დაბინძურების ფაქტი გარემოს დაცვითის ზედამხედველობის დეპარტამენტის შავი ზღვის დაცვის კონვენციური სამართველოს თანამშრომლებმა საზღვაო პოლიციის წარმომადგენლებთან ერთად გამოავლინეს. გემის კაპიტანს დაეკისრა ჯარიმა 65,000 ლარის ოდენობით და გარემოსათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურება. სამართალდამრღვევი საქართველოს ტერიტორიულ წყლებს ჯარიმისა და ზიანის თანხის ანაზღაურების შემდეგ დატოვებს. დამოუკიდებელი საქართველოს პირველი შინაგან საქმეთა მინისტრის ნოერ რამიშვილის შთამომავლები საქართველოს ეწვივნენ. ნოერ რამიშვილის შვილიშვილმა მიშელ რამიშვილმა საქართველოში ბაბუის პასპორტი ჩამოიტანა. შინაგან საქმეთა მინისტრის გადაწყვეტილებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტის საკონტროლო გამშვებ პუნქტში პასპორტზე სიმბოლურად ქვეყანაში შემოსვლის შტამპი დაფიქსირდა. პირველ რიგში მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო შინაგან საქმეთა მინისტრს. მოხარული ვარ, რომ ჩამოვიტანე ნოე რამიშვილის პასპორტი, რომლის ფურცლებზეც ახლა უკვე დამოუკიდებელი საქართველოს ბეჭედია. ამას ჩვენი ოჯახისთვის სიმბოლური დატვირთვა აქვს. ეს ჩემი ბაბუის ერთგვარი დაბრუნებაა საქართველოში. ნოე რამიშვილის შთამომავლები საქართველოში რამდენიმე დღე დარჩებიან. შინაგან საქმეთა სამინისტროს ეწვევიან და მინისტრ გიორგი მღებრიშვილს შეხვდებიან. რუსეთის მთავარი სადაზვერო სამართველოს უფროსი იგორ სერგუნი 49 წლის ასაკში მოულოდნელად გარდაიცვალა. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის ოფიციალური ვებგვერდი იტყობინება. 1947 წელს დაბადებული სერგუნი მთავარი სადაზვერო სამართველოს უფროსად 2011 წლის 26 დეკემბერს დაინიშნა. 2012 წლის 31 აგვისტოს მას გენერალ-ლეიტენანტის, ხოლო 2015 წლის 21 თებერვალს გენერალ-პოლკოვნიკის სტატუსი მიენიჭა. აღსანიშნავია, რომ 2014 წელს სერგუნი ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის სანქციების ჩამონათვალშიც მოხვდა. ამის მიზეზად აღმოსავლეთ უკრაინაში გრუს ოფიცრების აქტიურობა დასახელდა.